2013 წელს ამოქმედებული ახალი საკონსტიტუციო მოდელის თანახმად ახლებურად გადანაწილდა უფლებამოსილებები საქართველოს მთავრობასა და საქართველოს პრეზიდენტ შორის. უფლებამოსილებათა დიდი ნაწილი, მათ შორის ეროვნულ უსაფრთხოებასთან დაკავშირებული კომპეტენციების აბსოლუტური უმრავლესობა მთლიანად გადავიდა საქართველოს მთავრობის დაქვემდებარებაში. რაც შეეხება ეროვნული უშრობის საბჭოს, საქართველოს კონსტიტუციის 99 მუხლის თანახმად, მას დარჩა კომპეტენცია მხოლოდ სამხედრო აღმშენებლობისა და ქვეყნის თავდაცვის ორგანიზაციის სფეროში. სხვა დანარჩენი ეროვნულ უსაფრთხოებასთან დაკავშირებული საკითხების აბსოლუტური უმრავლესობა გადავიდა საქართველოს მთავრობის უფლებამოსილებებში. აღნიშნულიდან გამომდინარე შეიქმნა იმის საჭიროება, რომ შექმნილიყო სათათბირო ორგანო საქართველოს პრემიერ-მინისტრის დაქვემდებარებაში, რომელიც განახორციელებდა ეროვნულ უსაფრთხოებასთან საქართველოს პრემიერისა და საქართველოს მთავრობისთვის მინიჭებული კომპეტენციების განხორციელების ხელშეწყობას და მოახდენდა ეროვნული უსაფრთხოების საკითხებზე საქართველოს პრემიერ-მინისტრის და საქართველოს მთავრობის უმაღლესი პოლიტიკური გადაწყვეტილებების მომზადებას. ამასთან ერთად გასთვალისწინებელია ის გარემოებაც, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების და კრიზისების მართვის საბჭოს აპარატის დაქვემდებარებაში შეიქმნა კრიზისების მართვის ოპერატიული ცენტრი, რომლის მეშვეობითაც დაფუძნდა კრიზისების მართვის სისტემა საქართველოში, რაც მანამდე არ არსებობდა. და ამჟამად აღნიშნულ ეტაპზე მიმდინარეობს ამ სისტემის კიდევ უფრო განვითარება და შემდგომი სრულყოფა. გარდა ამისა, სახელმწიფო უსაფრთხოებისა და კრიზისების მართვის საბჭოს აპარატმა შეიმუშავა საქართველოს კანონის პროექტი ეროვნული უსაფრთხოების პოლიტიკის დაგეგმისა და კოორდინაციის წესის შესახებ, რომელიც არეგულირებს თვითონ სახელმწიფო უსაფრთხოების საბჭოს კომპეტენციებს და ასევე განსაზღვრავს სამართლებრივ ჩარჩოს ეროვნული უსაფრთხოების პროცესის დაგეგმის მიმართულებით. კონკრეტულად აღნიშნული კანონი არეგულირებს სტრატეგიულ დოკუმენტებს, მათ მახასიათებლებს და ასევე სფეროებს, რომლებზეც შედგება ეროვნული უსაფრთხოების პოლიტიკის დაგეგმის პროცესი. ამასთან ერთად კიდევ ერთხელ სურს დავამატოთ, რომ არანაირად არ ხორციელდება არც საქართველოს პრეზიდენტის, არც ეროვნული უშრობის საბჭოს უფლებამოსილებათა შეზღუდვა. ვინაიდან ახალი ორგანული კანონის პროექტი ეროვნული უშრობის საბჭოს შესახებ სწორედ გამომდინარეობს საქართველოს პრეზიდენტისთვის მინიჭებული კონსტიტუციური უფლებამოსილებებიდან და ემსახურება აღნიშნულ უფლებამოსილებათა რეალიზებას.